მოვისმინეთ ადამ ჰოლოვეის განცხადებას ქართული ოცნება, რომელიც პროპუტინისტურია და პრორუსული ჯგუფია. Მოკლედ ეს განცხადებები ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს. Აბა თქვენ რას იტყვით? Რას ნიშნავს აი ზედიზედ ასეთი წვავე განცხადებები დღეს პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი იყო საქართველოში და მან თქვა რომ საუბარი შეეხო მიხეილ სააკაშვილის თემასაც, ხვალ საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოდის, ანუ საერთაშორისო ყურადღების ქვეშ აღმოჩნდა ჩვენი ქვეყანა, რატო? Საღამოში დღეს დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. Ვიმეორებ ისევ და გავიმეორებ, რომ და ყველამ ვიცით ეს არაფერი სიახლე ამაში არ არის. მიმდინარეობს ომი და ომს აქვს თავისი ჯერ მიმდინარეობა, თავისი კანონზომიერებები და მერე ომის ფინალი, როცა ომი მთავრდება. გამარჯვებული ყოველთვის იწყებს გაფართოებას და დამარცხებული ყოველთვის იკვეცება ხოლმე. Დღევანდელი მონაცემებით და როგორც ჩანს ეს არ შეიცვლება, დამაჯერებლად ველოდებით უკრაინის გამარჯვებას, განსაკუთრებით ყველა ველოდებით მის კონტრშეტევას, რომელიც დღეს და გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ უკრაინის კონტრშეტევისათვის გამოყოფილი იარაღის 98% უკვე უკრაინის ტერიტორიაზე. Ანუ ფაქტიურად დაკომპლექტებულია ის შეტევითი ძალები, რომელმაც უნდა განახორციელოს ეს კონტრიერიში. დასავლეთიც, რომელიც ომამდე საკმაოდ თავშეკავებული იყო რუსეთთან დაკავშირებით, გაფართოებაზე საერთოდ საუბარი ზედმეტი იყო, რახან შეცვლილია ვითარება, რახან ომია, რასაც მშვიდობით დამთავრდება და ალბათ რუსეთის კაპიტულაციით, სამხედრო პოლიტიკური კაპიტულაციით, რა თქმა უნდა, დასავლეთი აპირებს გაფართოებას და განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ინგა შავი ზღვის აკვატორიას, შავი ზღვის რეგიონს და ამ შემთხვევაში შავი ზღვის რეგიონი ვერ იქნება მთლიან კომპლექტში, თუ საქართველო არ იქნა იქ და მითუმეტეს კავკასიის მიმართულებით. აქ ძალიან საინტერესო პოზიცია არის რა, რომ ჩვენ კი არ შევდივართ ევროპაში ან ნატოში. ევროპა და ნატო შემოყავს რეგიონში. Და მარტო საქართველო არ იქნება რეგიონში. ჩვენ რა თქმა უნდა მედროშე ვიქნებით ამისი. Მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი მეზობლებით შემდეგ იდეაში ალბათ უნდა დაემატოს ამ ქართული ოცნებისთვის რას ნიშნავს. Აი სწორედ ამ კონტექსში, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, ომის კონტექსში და გაფართოების კონტექსში ქართული ოცნებისთვის რას ნიშნავს საერთაშორისო განცხადებები და არ დაგავიწყდეთ რომ ქართული ოცნება ამას საკუთარ ენაზე საკუთარი მომხრეებისთვის თარგმნის ასე. ომი უნდა საქართველოში. Ხო, ნუ ყველა კრიტიკის საპასუხო ჩვენ ვისმენთ ამას. Როგორც დამარცხდა რუსული პროპაგანდა უკრაინასთან დაკავშირებით, რომელიც 10 წელზე მეტხანს მიმდინარეობდა, 15 წელი მაინც. პროპაგანდის სისუსტე ამაში რომ საბოლოო ჯამში თვითონ იჯერებენ თავის ყვილებს და მერე მარცხდება ხოლმე რეალობასთან და ჭეშმარიტებასთან. Ისევე მარცხდება და დამარცხა, აგერ გამოკითხვა გვაჩვენა ხო, რომ ამ პროპაგანდამ არ იმუშავა. Თუ საქართველოში არის შენარჩუნებული მშვიდობა და არსებობს საგარეო საფრთხეები ჯერჯერობით ასეთ არის იმედი მაქვს რომ არ იქნება ეს არ ხალხმა ძალიან კარგად ეს არ არის ბიძინა ივანიშვილის დამსახურება და მითუმეტეს ირაკლი ღარიბაშვილის ეს არის უკრაინის არმიის დამსახურება და უკრაინელი ხალხის დამსახურება ინგა ახლა რამდენთაც არსებობს ასეთი რამ მრუდე ლოგიკა ქვია რა ან ყველაფრის გამართლება შეგიძლია, ხო? Ამ რუდე ლოგიკაზე აწყობილი არის ქართული ოცნების, თქვათ, ეს პროპაგანდა, მაგრამ ნუ დამთავრდა ახლა რა, გამოკითხვებმაც გვაჩვენა, აქციებმაც გვაჩვენა, შენთანაც ამაქ, მე მგონი ნათქვამი, რომ ამ ქვეყნის გამოსავალი ცირაშია, ინგა უკვე, იმდენად არის დაზიანებული ქართული ოცნება და ხელისუფლება, რაც უფრო მეტ სისულელეს ჩაიდენო, მით უკეთესია ამ ქვეყნისთვის, სწრაფად შეიცვლა ვითარ. Რომ არა ის კანონი, რო არ შემოეტანათ პარლამენტში. Არც ის ახალგაზრდობა გამოვიდოდა გარეთ, ქუჩაში. Არც ქართველი ხალხი მიცემდა ენერგიულ რეაქციას ამ კანონის საწინააღმდეგოდ და თუ ატყობდი შენ განწყობებს დასავლეთ, ცოტა გული ქონდა თაცრებული, ეჭვიც იყო ასეთი, რომ ბიძინა პრინციპში მიზეზი კი არ არის, შედეგია ქართველი ხალხის ინერტულობის. Ამიტომ ამ ხშირად ხდება ისტორიაში ასე. Შეცდომებს მოაქვს სიახლე
და ახალი სიტუაცია. Იმდენად არიან ესენი დაზიანებულები, რომ ამათ აფერი არ არის, არანაირი გარემონტება, არანაირი შეკეთება. Tumza mstelobebi eknebat, ai ha 30 aprilis daanonsrebuli aktsiis shesakheb gaakt informatsia. Moudivart daakhobit igive ritorika amoviketkhem e Misha moudivart Levan Gachechiladzis da mie utsnobis dzveli shezakhili gamakhsenda moudivartshi. Ai tken ra khsnas moudzebnidit. Utkhra qlevebma dado es ro titkmis 90% pirdapir ambobs ro masurs dasavleti da 89 Procentma, utkhra am kveqanas rom am kveqnis tavari khelisuflebas rom am kveqnis tavari saptxe aris ara dasavleti aramed aris ruseti magram nakhet aktsia romelits ratkma unda kartulma otsnebam dagegma misi momkhveebis monatsileobit amiti risi tkma unda ai me variantem shemoktavozebt esa kuntebis chveneba im khalkhistvis matchoris akhalgazdebistvis romlebits martis dgheebshi gamovidnen kuchashi tu esa sakutari სიძლიერის დანახება საკუთარი ამომრჩევლისთვის რა ხდება რატომ გამოდიან ოპოზიციის წინააღმდეგ და არასამთავრობო აი ხო თავისთავად ხო სასაცილოა ხო 10 წლის თავზე ოპოზიციის წინააღმდეგ გამოვიდეს ეს არის ქვეყანა სადაც განსხვავებულ აზრს ჩვენ პარტია უნდა ვცეთ გამოვიდნენ მე ველოდები დიდი მოლოდინებით ველოდები მე თქვი ხო იცი შესავალში ეს იქნება თქო ამ ქვეყნის უმრავლესობას კვირას მოუწევს უყუროს როგორ გამოვა თავის სათქმელი სათქმელად ამ ქვეყნის უმცირესობა იმიტომ რომ როცა 90% თითქმის გეუბნება რომ ჩემი არჩევანი არის დასავლეთი და როცა ჩვენ აი ამ აქციის დაანონსების წინ რას ვისმენთ რომ ეს საელჩოები ეს უცხოეთი განცხადებებს უაკეთებს ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი თავისუფლება, ჩვენ არავინ უნდა მიგვითითოს, ანუ წმინდა ანტიდასავლური განწყობები დაანონსებული აქცია. გასაგებია, აფერი ძნელი ამოსახსნელი არის, იმედი მაქვს, რომ არ იქნებიან აგრესიულები, განსაკუთრებით ჟურნალისტების მიმართ. გჯერათ? თუმცა მე მგონია, რომ ეს იმ შეცდომების წყებაში იქნება, რასაც ჩადიან უკვე რა. ახლაც გავიმე გრიგოლ რობაქიძის ტერმინია ძველი ქართული სიტყვა მარჯი. Marge agar აქვს ამ ხელისუფლებას რა. ესენი უკვე არიან იმ სტადიაში, ახლა ეს განცხადებებიც, ეს ყველაფერი მოსალოდნელი იყო, დასავლეთიდან რაც მოდის, ეს არის დიაგნოზი, ხოთაშორის პოლიტიკა ძალიან გავს მედიცინას. Სწორი დიაგნოზი და მე სწორი მკურნალობა, ხო? Დიაგნოზები იდება, ახლა დიაგნოზი ამ ხელისუფლების შესახებ. Და ეს ხელისუფლება ნამდვილად არ გამოიყურება ჯანმრთელობით. ბატონო გუბას, რა მოლოდინი გაქვთ მიხეილ სააკაშვილის თაობაზე ევროსასამართლოში მისაღებ გადაწყვეტილებაზე? აი ნიკა გვარამიამ დღეს დაწერა, ძალიან საინტერესო სტატუსი ჰქონდა სხვა შორის, რომ სტრასბურგი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ მე ვფიქრობ, აი ზუსტად მინდა რომ წავიკითხო, ანუ აი ნიკა ამბობს რომ ალბათ გაირკვევა ერთი წუთით, ხო, ვივამედიდან მიშას გაყვანის აუცილებლობა სტრასბურგის სასამართლო დაადგენს, თუმცა არ ვარ დარწმუნებული, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთ გამიხარდება, თუ ცდებით თქვენი მოლოდინი როგორი არის, რა გადაწყვეტილებას ელი თქვენ ევროსასამართლოსთან? ვერ ვიტყვი, იმიტომ კი არა, რომ მოსაზრება არ მაქვს, მე ვარ პოზიტიური მოლოდინების მდგომარეობაში ვარ. ნახოთ როგორ იქნება, რანაირად იქნება ხო. მიხეილ სააკაშვილის პრობლემა ამ ხელისუფლებისთვის დღითიდღე იზრდება და უკვლევებმაც დაადასტურა ესა და ისედაც. მე ინგა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი პარტნიორები როგორ უყურებენ ამ საკითხს, მიშა საკითხს. ჩვენ შიდა საერთო ეროვნულ საოჯახო მდგომარეობაში ვართ, ვინც მომხრე ვართ, ვინც მოწინააღმდეგე ვართ, ვისაც მოგწონს, ვისაც არ მოგწონს, ხო? ფოთაშორის დადასტურდა რომ ამერის უმრავლესობას უნდა რომ მიხეილ სააკაშვილი ჯანმრთელი იყოს რა. ხო, ნუ იგივე ხლევებით ადამიანების ის პროცენტი 46%-ია. ქართველებს არ უყვართ როცა ვინმეს ჩაგრავენ. როცა ვინმეს ჩაგრავენ ქართველებს ეს ძალიან არ მოწონთ. ვინც არ უნდა იყოს ის რა. და ეს ჩვენი ერის მაღალ კულტურაზე და ხანგრძლივ ქრისტიანულ ფასეულობებზე მეტყველებს, მაგრამ
დასავლეთი და მიხეილ სააკაშვილი უკრაინის ომის ფონზე რადიკალურად შეიცვალა მასთან დამოკიდებულება. ომამდე ითვლა ეს ასე ინგა მოგწონს, არ მოგწონს, ვიღაცა შეიძლება სკამიდან გადმოვარდეს, ვიღაცამ შეიძლება პირჯვარი გადაიწეროს, ვიღაც შეიძლება გული შეუწუხდეს ან სიხარულით ან ცუდი განწყობით ხო, მაგრამ დასავლეთი აფასებს ასე. ომამდე შეფასებული იყო 2008 წელი ბრალდებოდა პერსონალურად მიხეილ სააკაშვილს და Vladimir Putinis ახირებებს, მაგრამ ომის დაწყების შემდეგ ის პროგნოზები, ის განცხადებები, რასაც აკეთებდა მიხეილ სააკაშვილი, აბსოლუტურად შემოტრიალებული არის ჯერ საქართველოს სასიკეთოთ, რომ საქართველო ითვლება პირველ მსხვერპლად პუტინის ფაშისტური რეჟიმის პირველ მსხვერპლად და მიხეილ სააკაშვილის განცხადებების ციტირება ხდება ძალიან მაღალი თანამდებობის პირების მიერ დასავლეთში, ევროპაში, ჩრდილოეთ ამერიკაში. აი დღესაც კონსერვატორთა წარმომადგენელმა ადამ ჰოლოვეი თქვა, რომ ბრიტანეთში, დიდ ბრიტანეთში საქართველოს თაობაზე გამართული დებატებისას, რომ სააკაშვილი 2008 წელს მსოფლიოს აფრთხილებდა მაშინ, როცა საქართველოში რუსეთი შეიჭრა, რომ ის არ იქნებოდა ბოლო და ამის შემდეგ რუსეთი ყირიმს მიადგებოდა და ეს პროგნოზები გამართა. კეზერაშვილს სხვა რა ყავს მოსხიბულ ლეკაცი ხო დეპუტატი. Თუმცა აი დღეს დახოვებული აი ამ განცხადებების შემდეგ ალბათ უნდა ველოდეთ კიდევ ერთ ანტიდასავლურ მორი კამპანიის, უბრალოდ ანტიდასავლური კამპანიის მორი გეტაპს ქართული ოცნების. თქვენ ძალიან მშვიდი ხართ, ხო? რეაქცია აღარ გაქვთ ამ განცხადებებს. ველოდები მორიგი შეცნობის დაშვებას. Და რას მოიტანს? ევროკავშირის დროშა. ქვეყნისთვის რას მოიტანს ეს ქართული ოცნების მორიგი შეცნობა? ეს გადაწყვეტილების მიღებას დასავლეთში საქართველოსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვიმეორებ რუსული კანონამდე მანდამაინც გარკვეული არ იყო ჩვენი მდგომარეობა, მაგრამ როცა ნახეს მათ ზღვა ხალხი ქუჩაში და განსაკუთრებით ახალგაზრდობა, მათ უკვე მიხვდნენ საბოლოოდ დიაგნოზი დასმული არის, რომ ქართველი ხალხი და საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ეს არის ცადა დედამიწა, განსხვავებული ფრონტის სხვადასხვა მხარეზე. ფრონტი გადის აქ უსისხო, ფრონტი და უკრაინის ფრონტი მარტო უკრაინაში არ გადის, გადის ყველა შუა აზიაში, გადის კავკასიაში, გადის ჩრდილოეთ ევროპაში, გადის. ეს არის ცივილიზაციური დაპირისპირება ცივილიზაციასა და ანტიცივილიზაციას შორის და დღევანდელი რუსეთი, უბრალოდ პუტინის რუსეთი, ეს არის ტიპიური ანტიცივილიზაცია. ბატონობას თქვენ როგორ ახსნით, რატომ დაუვარდა ისტორიული მინიმუმი არის ის მაჩვენებელი, რაც აი არა ის კვლევებმა დადო. 19% არასოდეს არც ერთ კვლევაში არ ქონია. ქართულოცებას კი ამბობენ, რომ არ გჯერაო, მაგრამ ნუ ეხლა ეს უკვე ძალიან თვალნათელი სურათია, პლუს მინუს 2%, 4%. მაგრამ ჩვენ შევაფასოთ. აი თქვენ მინდა კითხოთ და ჩამომითვალეთ, აბა რატომ დაეცა ქართული ოცნების რეიტინგი, როგორ ფიქრობთ? პრიმიტიულად აწარმოებენ თავიანთ პროპაგანდას და არ ცვლიან არაფერს. პროპაგანდამ დასცა ოცნება? ყველაზე მეტად ქართული ოცნება დააზიანა საკუთარმა პროპაგანდამ. ვიმეორებ, ისევე როგორც ვლადიმერ პუტინის ყველაზე დიდი წარუმატებლობა არის საკუთარი პროპაგანდა, როცა კაც მართლა ჯეროდა, რომ უკრაინაში რო შევიდოდნენ, ტაშმანდური დახვდებოდნენ იქ უკრაინელებს. სიცრუეს თვითონ იჯერებენ. გებელს 45 წელში კიდევ ეგონა, რომ ფრიდრიხ დიდის ისტორია განმეორდებოდა, ერთ-ერთი დიდი მოწინააღმდეგე მოკვდებოდა, სხვათა შორის რუზველტი, რო გარდაიცვალა ომის დამთავრებამდე ცოტა ხნით ადრე, ეს დააკავშირეს ფრიდრიხ დიდის იმას საომავლო გამარჯვებას. საკუთარი პროპაგანდის ტყვეობაში არიან სიცრუეს ადამიანი ხშირად რო ლაპარაკობს, მე მისთვის ის ჭეშმარიტებად იქცევა ხოლმე. ახლა სასაცილოზე უფრო დაბალი შეფასება შეიძლება მივცეთ, რომ ვინც გამოდიან და საქართველოს სუვერენიტეტზე დღეს ლაპარაკობენ, ინგა, ეს ხალხი ვინ არის? ან ეროვნული მოძრაობის დროსად იყო, ან სააკაშვილის ხელისუფლება რო იყო და დიდი შეცდომები და დანაშაულებები, სად იყვნენ? სად გახსოვ შენ სადმე ეს ხალხი? Ну, ძირითადად ორი სამი კაცის გარდა მართლა დღევანდელებიდან მართლა არავინ აღარ მახსენდება, ორი სამი კაცის გარდა. Ხო, შემთხვევით აღმოჩნდნენ იქ. Ხო, ორი სამი კაცის გარდა არავინ მახსენდება. ისენ წინც არიან, მანდამაინც დიდი ლიდერობით არ გამოირჩეოდნენ და მანდამაინც დიდი პრინციპულობით რა.